Irakli Shekhiashvilma ჟურნალისტებს მუნიციპალური განვითარების ფონდის მასალები გააცნო. Საკრებულოს ფრაქცია თავისუფლების თავმჯდომარის განცხადებით თბილისის მერია მარშალ გელოვანის გამზირზე მუნიციპალური განვითარების ფონდის დახმარებით დაიწყო ხიდის მშენებლობა, რომლის ბიუჯეტი 80 მილიონ ლარს შეადგენდა. Shekhiashvili ირწმუნება, რომ ხიდის მშენებლობა თითქმის ნახევარი ჯდებოდა და თანხები ხელოვნურად არის გაზრდილი. Საკრებულოს დეპუტატი აღნიშნულ მასალებს საგამოძიებო ორგანოებს გადასცემს და პროექტის ირგვლივ გამოძიების დაწყებას მოითხოვს. Და საპასუხო განცხადება ამ წუთებში კეთდება საკრებულოს სილაში ეს პროექტი არ იყო ბოლომდე დასრულებული და რაც მთავარია ერთი ნიუანსი ამ ხიდის მშენებლობა ჯდებოდა 80 მილიონი ლარი რის მინიმუმ ნორმალურ ჩვეულებრივ საჭირო კარგი ხიდის ასაშენებლად ამის ნახევარზე მეტიც კი არ იხარჯება აქ ჩვენ რა თქმა უნდა არ ვარ წინააღმდეგი რომ აშენდეს ხიდი ჩვენ გვინდა რომ თბილისზე ბევრი ხიდი გაიდოს და ძალიან კომფორტული გახდეს თბილისში მგზავრობა მაგრამ როდესაც ასეთი კოლოსალური ხარჯების გაწევა ხდება ერთი ხიდის მშენებლობისთვის, რომლის შენახვაც 5 მილიონ ლარს აჭარბებს მომავალში ყოველ წლიურად, მითხარით აქვს თუ არა დღეს სოციალურ საშინელ სოციალურ პირობებში მყოფ ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს ბიუჯეტს იმით ფუფუნება, რომ აშენოს, დაკეტოს ესეთი რამე